დონეცკისა და ლუგანსკის აღიარება-გაეროში უსაფრთხოების საბჭოს მორიგის საგანგებოს ხდომის მოწვევის მიზეზიც გახდა, სადაც ჯერჯერობით ტრადიციული შეშფოთებები ისმის. საქართველოს ამპარელები ნიუ-იორკშიც გაკეთდა დიპლომატებს პუტინის გადაწყვეტილების შეფასებისას პირველი სწორედ 2008 წლის ომი ახსენდებათ. რუსეთის ხელწერა არ იცვლება, მოსკოვის განკარგულებები და ტექსტები ანალოგიურია, იცვლება მხოლოდ რუსეთის მიერ აღიარებული სეპარატისტული ტერიტორიების სახელწოდებები. ვაშინგტონს ვრთავთ პირდაპირ ეთერში, სადაც 2 საათში ჯო ბაიდენის განცხადება ხდება იგეგმება, რა შეფასებები კეთდება შეერთებულ შტატებში. მანამდე დავით ნიკურაძე მოგუყვება დათან. ეს დასასრული არ არის, ეს დასაწყისია. უკრაინის ტერიტორიების აღიარება კარს უხსნის ახალ ნაბიჯებს, რომლებიც შესაძლოა ვლადიმირ პუტინმა გადადგას. ეს თქვა ჩვენთან ინტერვიუში ამერიკის ადმინისტრაციის ყოფილმა წარმომადგენელმა უკრაინის მოლაპარაკების საკითხებში კურტ როკერმა, რომელიც მიუნხენში კონფერენციას დაესწრო. დიპლომატი საუბრობს მწვავე სანქციების აუცილებლობაზე და ამბობს, რომ უკრაინაში რუსეთის შეჭრის საპასუხოდ დასავლეთმა სწრაფად უნდა იმოქმედოს. The territories of Luhansk and Donetsk are larger. Luhanskis da Donetskis territoriebi bevrad didia vidre am provintsiebshi Rusets aks okupirebuli da akhla shesadzloa darchenili territoriebis ageba daapiros. Es moitsaus brzolas Ukrainis zalebtan da eskalatsia advilat sheizleba mokhdes. Amerikis da Evropis liderebma tkves rom tsina shemtkhovebisgan ganskhovebit sanktsiebi damangreveli da mtsvave ikneba. ეს შეიძლება იყოს რუსეთის ფინანსური სისტემის წინააღმდეგ, წვდომა ვალუტის გადაცვლასა და ფინანსურ ტრანზაქციებზე. სანქციები პუტინის, მისი გარემოცვის, ოჯახის წევრების საზღვარგარეთ აქტივების წინააღმდეგ. თუნდაც ექსპორტის კონტროლი რუსეთის ეკონომიკისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვან საქონელზე. ეს ყველაფერი საჭიროა მოხდეს და ვიმედოვნებ, ჩვენი ლიდერები აცნობიერებენ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ახლა. ეს უკრაინაში რუსეთის შეჭრა და სწრაფი მოქმედებაა საჭირო. ვაშინგტონში ჩამოვიდა უკრაინის საგარეო წყების ხელმძღვანელი, რომელიც დაახლოებით 2 საათში შეხვდება ამერიკის სახელმწიფო მდივანს. დმიტრო კულება მხაზი გაუსვა, რომ მთავარი საკითხი ამ მოლაპარაკებაზე სანქციები იქნება. შეერთებული შტატების ადმინისტრაცია ცდილობს დიპლომატიური ძალისხმევა მრავალმხრივ გაშალოს. იქნება ეს ვაშინგტონში შეხვედრებით თუ საერთაშორისო ტრიბუნებზე, მათ შორის გაეროში. დღეს კრემლა სიტყვასიტყვით გადაწერა განკარგულება 2008 წელს საქართველოს შესახებ. ეს ასლია. ეს დოკუმენტი გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე უკრაინის ელჩმა იმის დემონსტრირებისთვის წარმოადგინა, რომ პუტინის მიერ დონეცკისა და ლუგანსკის რეგიონების აღიარების განკარგულება 2008 წელს საქართველოს ტერიტორიების დამოუკიდებლობის გამოცხადების იდენტურია. სერგეი კისლიცას განცხადებით, გაეროს წევრების ხელშია რა პასუხს მიიღებს რუსეთი მიღებული გადაწყვეტილებებისთვის. გაერო ავადა, მას კრემლის მიერ გავრცელებული ვირუსი დაემართა. დანებდება თუ არა ამ ვირუსს? ეს წევრების ხელშია. ასლის გადამღები მანქანა კრემლში კარგად მუშაობს. ვინ არის შემდეგი გაეროს წევრებს შორის? ეს შეკითხვა ღიაა. გაეროს შტაბინაში უშიშროების საბჭოს წევრები საღამოს 9 საათზე შეიკრიბნენ. სხდომა გვიანღამით შტატების, საფრანგეთისა და ბრიტანეთის მოთხოვნით გაიმართა. უკრაინის ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის დარღვევაზე საუბრის დროს დიპლომატებმა საქართველოში შეჭრაც გაიხსენეს და თქვეს, რომ რუსეთის აგრესიის მსხვერპლი შეიძლება სხვა ქვეყანაც გახდეს. პრეზიდენტ პუტინის ეს ნაბიჯი ნათლად ამცდელობა პრეტესტი უკრაინაში შემდგომი შეჭრისთვის. პუტინს სურს მსოფლიო დროში უკან იმოგზაუროს. იმ დროში სანამ იარსებებდა გაერო, როცა იმპერიები მართავდნენ მსოფლიოს, მაგრამ დანარჩენი მსოფლიო წინ წავიდა. რუსეთის ეს ქმედება უსაფუძლოა და არ აქვს საერთაშორისო იურიდიული ძალა. მოუწოდებთ გაეროს ყველა სახელმწიფოს ეს მკაცრად დაგმონ. ის რაც დღეს მოხდა, არაფერია სხვა თუ არა იმის გამეორება, რაც ვნახეთ საქართველოში 2008 წელს და ყირიმში 2014 წელს. ვლადიმერ პუტინის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი უკრაინის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობაზე მკაფიო თავდასხმას უწოდებს. ასევე მიიჩნევენ, რომ რუსეთმა მინსკის შეთანხმებით აღებულ ვალდებულებებზე უარი თქვა და უარყო რუსეთის პოზიცია, რომის დიპლომატიის მომხრეა. სახელმწიფოებს ევალებათ არ აღიარონ ახალი სახელმწიფო, რომელიც დაშინებიდან ძალის გამოყენებით შეიქმნა. ასევე აქვთ ვალდებულება არ დაარღვიონ სხვა სახელმწიფოს საზღვრები. რუსეთის გადაწყვეტილება პრეზიდენტ პუტინის მიერ საერთაშორისო სამართლისა და ნორმების უხეში უპატივცემულობის კიდევ ერთი მაგალითია. დონეცკისა და ლუგანსკის აღიარების შემდეგ პირველი რეაქცია ჯო ბაიდენმა პირადი განკარგულებით გამოხატა. დოკუმენტით სეპარატისტულ რეგიონებში ამერიკულ ბიზნესებს საქმიანობა ეკრძალება. თუმცა ეს ცალკე ღონისძიებაა და შტატები ევროპელ მოკავშირეებთან ერთად სანქციათა სხვა პაკეტსაც ამზადებს.
დღევანდელი განკარგულება ეგრეთ წოდებულ დონეცკის სახალხო რესპუბლიკასა და ეგრეთ წოდებულ ლუჰანსკის სახალხო რესპუბლიკაში ამერიკელებს უგზავნავს ახალ ინვესტიციებს. შეერთებულ შტატებში ამ რეგიონებიდან ნებისმიერი პროდუქტის, მომსახურების ან ტექნოლოგიის პირდაპირ და არაპირდაპირ იმპორტირებას. რუსეთის გადაწყვეტილება საკუთარი მარიონეტების მიერ კონტროლირებადი ეგრეთ წოდებული რესპუბლიკების დამოუკიდებლობის აღიარებასთან დაკავშირებით პროგნოზირებაც და სამარცხვინოს უწოდებს შტატების სახელმწიფო მდივანი. რუსეთის გადაწყვეტილება საკუთარი მარიონეტების მიერ კონტროლირებადი ეგრეთ წოდებული რესპუბლიკების დამოუკიდებლობის აღიარებასთან დაკავშირებით პროგნოზირებადი და სამარცხვინო ქმედება. ჩვენ მათ უმკაცრესად ვგმობთ და ვდგავართ უკრაინის გვერდით, როგორც ეს საგარეო საქმეთა მინისტრს დმიტრო კულებას ვუთხარი. არსებული ვითარების გათვალისწინებით შტატები ამერიკის მოქალაქეებს უკრაინის დატოვებისკენ მოუწოდებს.